მილას ბალეტში ყოფდა ბატონი ისა ბრეგვაძე, ლაშა ბრეგვაძე. ის მილანი რო წააგებდა, როგორც გინდა გაგიკვირდეთ, ეგრევე 3-4 დღე წყლები იკეტებოდა. თუ მოიგებდა ბაზარი არა, მაგრამ თუ მილანი წააგებდა, წყლები იკეტებოდა და მოგეხსენებათ ახლა 30 კაცი ერთ პატარა კამერაში და ტუალეტი გინდა, ის გინდა, ჭამა გინდა, სმა გინდა და წყლები ვაში გადაკეტილი იყო ხოლმე მილანის აგების შემთხვევაში. ლოცულობდით პატიმრები, რომ მილანს არ წაეგო. ზალიაშვილი, ლეონ ოგანაზოვი და ასე ვთქვათ, მესამე იყო ბესო ნივერიანი. ესე იგი შემოიყვანეს ჩემს საკანში, ეს არის დეკორპუსის 93 საკანი, როდესაც მე მოვურჩი შიმშილობის აქციას. ეს იყო 2010 წლის 23 სექტემბერი, სავარაუდოდ. მე იმავე დღესვე მოხდა მათი შემოსახლება ჩემთან. და ნუ ჩვენ ვიყავით ჩვეულებრივ ასე ვთქვათ პირობებში ცხოვრობდით ასე ვთქვათ იმ საკანში, იმ პირობებში აპირებებიც იყო ასე ვთქვათ იმ დროს. ერთ-ერთი მორიგი კარცელი დაწევით დროს შემიყვანეს მაისეეს 97 კამერაში. შევედი მაისეედან ხვდა იქ. შევედი მაისეეკი რა სიკვდილს ებრძოდის დღეში იყო მაისეია რაღაც 40 დღეზე მეტი ნაშიმშილარი ყოველ კამერა სისტემატურად ცემა სისხლები დაბლა იატაკზე მორწყეული კედლებზე აიარავები თვალები ამოგდებულები და ნეკნები დამტროებული და ერთ სიტყვით მკვდარი კაცი ვნახე მე იქ რა ვერც ლაპარაკობდა რა მე წყალს ყოვზები თვალსმენდა ვერც წყალსაც ვერ სვამდა ვერ აღებდა ამ პირს მახსოვს რომ სექტემბრის ბოლო იყო თოქრო დასაწყისი მე დილას იყო თერმენსა და დამიძახეს კარები გაიგო დამიძახეს და მითხეს რომ ესე იგი შემოვიდა მაშინ რეჟიმის უფროსი იყო პაატა თუ მოადგილე რა ქერათმიანი კაცი იყო პაატა ყველა ისმის იმ მაგპირონებას და მითხა რომ გავსულიყო მე იმაში აქვია სამედიცინო შემოწმებაზე ყველა საინსტრუმენტი იყო რა ხლა როცა შიმშილობდი მაშინ არ იყო ხომ ესეთი ყურადღება ჩემს მიმართ ხა ჩემ პერსონალად ახლა ნუ გამოგვირდა ნუ გამოყარეს იქ მე ახლა შევამჩნიე ძალიან საეჭვო აქტიურობა იმიტომ რომ მთელი დაწყებული იქ მეგონი თვალშდები დაწყებული ფასაციიდან დაწყებული ყველა მობილიზირებული იყო ფაქტობრივად გადაკეტილი იყო პირველი მეორე სართული ერთხელ შემოვიდა ვიქტორ კაჭეიშვილი თუ არ ვცდები რომ ვიქტორ კაჭეიშვილი იყო უშიშრობის ის იყო რა თანამშრომელი უშიშრობის თუ არ ვცდები უფროსი იყო შემოვიდა ვახტანგ მაისეეს რაღაცები ელაპარაკა მე გამიყვანეს ეგრეთ წოდებული საპრეპარაშიოსთან დამაყენეს იქ მოტრიალებული ესე ხელები და ჩუმად ელაპარაკებდნენ არ მესმოდა კაროჩე ამას მაგრას და შემუვარდი კიდე ვიღაცები ამან რაციალი ვიღაცა დაუკავშირდა და შემუვარდნენ ეს უბედური და გაუბედური კაცი უფროცებს და მეც გული მეც მამაკაცი ვარ ახლა ყველაფერი პატიმარი კი ვიყავი მაგრამ მეც გავიწი ამაზე და მე მეც ვცემეს რა იქვე ორენი დაყარეს იქვე ერთი ორი საათის მერე ჩამოიყვანეს ვიღაც ლევან ოგანეზოვი პატიმარი ჩამოიყვანეს რაღაცა და წავიდა ჩვეულებრივ ცხოვრება მაისე უკვე მე წყალს ვსვამდა მე მაწუნი თითო კოც და ნელა მოვიყვანეთ ეს კაცი გომარობრო გამოჯობესდა რა არავით არ წამალს მოხუწევით ექიმის მაისეისთვის არავით არ წამალი არავით არის ერთ დღესაც შემოვიდნენ ციხის თანამშრომლები და გაიყვანეს მაისაია იმოტივით გაიყვანეს რომ უთხრეს რომ ისო სამედიცინო შემოწმებაზეო მაისეემა ჩაიცო გავიდა დავჭით მე და ლეონ ოგანეზოვი მობილიზირებული იყო ასე ვთქვათ შიდა ადმინისტრაციისა და მთელი ასე ვთქვათ ძალოვანის კომპონენტები ლეგოდანის მერვე სამედიცინოში საპრობილის და ნუ შემიყვანეს მთელი სამედიცინო ოთახში შემიყვანეს მთელი სამედიცინო პერსონალი იქ იყო აბსოლუტურად თავი ექიმი ჩათვლითაც თორსები გია იყო სახელი გვარი აღარ მახსოვს და დამიწყეს ესე იგი 2 საათი გამოჩერეს ამ სამედიცინო იმაზე. ვითომ ცნემა გამიზომეს, სიცხე გამიზომეს რაღაცა. არ მიშებდნენ იმაში, საკანში უკან, რომ წავსულიყავი. მაისეეს გაყვანე რაღაც დაახლოებით 9 საათში ჩვენი საკნის კალები გაიყო და კიდე გაიყურეს ლევან ოგანეზოვი. მე ამკაც ეჭვი მქონდა ეს იყო როგორ გითხრა. არაოფიციალური თანამშრომელი იყო ეს ლევან ოგანეზოვი. მე თავიდან მივხვდი ხა მაგ დუჟენიას რომ
მე ტელეფონზე არ მარეკინებენ, მაინც ეს ტელეფონზე არ არეკინებენ, წამალი ამას რასაც დაუძახოს ყველაფერი მოვაქვთ ამ ლევან ოგანეზოვისთვის. ტელეფონი უნდა ყოველთვის ტელეფონი, ჩვენ არ ტელეფონზე ზღუდავდნენ, სვიდანები ზღუდავდნენ, ადვოკატი ჩემთან შემოდიოდა, მამაო ჩემთან შემოდიოდა, ეუბნებოდნენ ცუდად არის, მე შემოდიოდა ხელმაწერილებდნენ, რომ ცუდად ახლა და პროსტო არ გინდა იმას, მამაო არ გინდა, არც ადვოკატი არ გინდა, არც მნახველი არ გინდა. ხელმაწერილებდნენ ცემის მოტივით. და მაიძულებდა ეს მთავარი ექიმი, მაინდა-მაინც რომ იმეყო, ესე იგი დამოშილებელი, დასაძინებელი წამალი. მეუბნებოდა რომ შენ ახლა ძალიან სუსტი ხარ. ჭირდება ბევრი გამოძინება რაღაცა, ასე ვთქვათ, აი 40 დღე ვიშიმშილე. პირდაპირ წერია რომ 40 დღე თვითონ იმათ საბუთებით 40 დღიანი შიმშილობის აქცია, პოლიტიკური აქცია გავაკეთე მომდე შემოგვარ მედალ ვაჩრაძემ. და უნებრივია ამის ფონზე ვიყავ დასუსტებული და მე გამიკვირდა ახლა ადრე ასეთ არ შემოთავაზებიათ დასწრებული წამალი არც არაფერი ასეთ ამ დაგვარი რა. მივხვდით იმისა რომ ჯერ მოვითხოვე კიდევაც სოციალურ შიმშილობდა მათ კრიზისური სიტუაცია მქონდა. მაშინ არ მომწევდა ახლა დღეს ავტომატზე აი ახლა ავტომატზებდნენ გამიკვირდა. მაგდროს ბატონი ვახტანგი რო გაიყონეს იქიდან საქმიდან. ეგრეთ წოდებული გლაზოკი ეს ამხილა რა. იქიდან გავიხედა ამდენი წელი მე გავატარე და მე შავმასკენი ხალხი რა მინახე და ყველა კამერა შავმასკე დუბიკე ერთხალი დადგეს. სულ ეგრე ვახტანგი რო გაიყონეს ეგრე. მე ეგრე ვისკეს მეთქი რაღაც უნდა მოხდი რაღაცაში ესა. მე გაყვანაზე კაროჩე ეს ჯიჯი მელაპარაკება ვიქტორ კაჭაიშვილი მელაპარაკება კიდე ეგეთ რაღაცებს ცემაზე იმაზე და ეს რაციას დაუკავშირდა და კიო აზარეშვილი აქ ყავსო და მაგას ელაპარაკებოდა მაშტელი მელედეს მე იყო მუხაძე ალექსანდრე მუხაძე ეგეწორი კილერა ამიყვანეს იქა ამოიყვანეთ რაციაში გავიგე მე აი 2 საათს მე გამიყვანეს ისე უკან როგორც იქნა და ხედავდი რომ ესე რომ შევედი იქ ზადაც და ის ოგანეზოვის და ბესონავარი რაღაც შეშინებულები იყვნენ ძალიან შეშინებულები იყვნენ და დადამ დამიძახა და მითხრა რომ ვახტანგი მინდა გითხრა რომ შენ თქვა ძალიან ცუდ რაღაცას გიკეთებენ და აი მე ჩვენ გაგვიყვანეს იქ ოფისეთ ოთახში და შენზე გვეუნეოდნენ ასე ვთქვათ რომ ნუ აი ეს მოასწრო ეს თქვა და ამას კარები იღება შემოდის ერთი მაღალი ოფიცერი იყო გიგოშვილი თუ რაღაცა ის თქვა ისიც რეჟიმის წარმომადგენელი იყო რეჟიმის პროსი იყო თავისი კორპუსის ეგრეთო კარპუსნოი და გინებიდან სამატყებით ზაზა აზარეშვილი გაიყვანა საკენდა რომ შენ ხმაურობდიო თქვა წარმოგიდგენთ და კარცერში უშვებდა ის მეუბნება ეს მუხაზე ბალიშო შეგილიაო ისო შტირი ჩარტყაო და გამეცინა მე ვთხარ ბალიშ შტირი ჩარტყა შემეთქი უბრალოდ ვთხარი და Короче, დაიკუზა გამოიგუჯინა ეგრეთ წოდებული ციხეში გაკეთებული შტირსადახია რა ეს წრული და ტარია ეს. და აიღო ეს დივანი გაიქვე და ბალიში იყო და თუ ჩარტყო. მე ვთქვი ბატონო კი ამი ჩარტყო საუნდა რა რატომ მეუნებით რა შემეშინდა ისეთი სიტუაცია იყო. მაგრამ კანკალმა ამიტან მე რაღაც ხდება თუ რა მოტივით უნდა მიტყვი ეგეთი რაღაც. და Короче, ბოლო მითხრე რომ ისო ამაღამო ისო მაისე ეს გადასხმინა დაუკინოთ ნაშიმშილარი როა ისო წეთონებიო ის ვიტამინები და ეგეთი რაღაცები გადასხმინა გაუკეთოთ და იმაში короче მე ჩავუსხამთო ჩვენო დამაძინებელს. და ერთი კიდე საკაში ერთი კაცი დაგვემატა იმ დღეებში ბესუნავერიანი. ბესუნავერიანი კაი ბიჭი იყო იმას გავიყვანოთ. გავიყვანოთ კამერიდან და შენო ლევანა ხოჩი ჩვენი კაციო ეს ლევანა განაზზე მეუნება და შენ ცალდაკი ჩარტყიო ეშტირიო ვაფშე ვერაფერს ვერ გაიგე მას მრავალი დაავადება აწუხებს აქედან გამომდინარე მოხდა მისი განთავისუფლება სასჯელის მუხტისაგან სრულ გამოჯამრთელებამდე ანუ მის მიმართ წამება და არაადამიანური მოპყრობა ციხეში ხორციელდებოდა უსასტიკესი მეთოდების გამოყენებით ფიზიკური შეურაცხყოფა ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ტერორი ხორციელდებოდა მის მიმართ და სხვადასხვა წამების ფაქტები რამაც მას ჯამრთელობა სერიოზულად დაუზიანა და ამაზე სრულად არის პასუხისმგებელი სახელმწიფო და მის მიმართ განხორციელებული წამება მოითხოვს გამოძიებას და შესაბამისად დამნაშავე პირების დადგენას. მე ავტეხი ერთი ამბავი რომ ეს შიმშილობის აქციის დაწყებას დავიწყე რომ ეს ზაზა ამოიყვანათ კარცერში არ ჩაიყვანათ, იმიტომ მივხვდი რომ რაღაცა პროვოკაციის ქონა ადგილი. და მე ესე ვთქვათ ხა იმ ლევანისაც არაფერი არ უთქვია ჩემთვის ორგანიზატორსაც და ესე ვთქვათ რაზე იყო დეტალურად საუბარი.
ეს იყო მთელი ისტორია. მე ავტეხი ერთი ამბავი, როგორც თქვენ ვიტყობი, შუმოკი ეს ტერმინი გამოიყენებოდა შემსწავლზე და მითხეს რომ მეორე დღესვე ზაზა მითხეს რომ გადაიყვანოს სხვა საკანში, ანუ კარცერში არ ჩაწიეს, მაგრამ ეს ერთი ღამე და ერთი დღე სად იმყოფებოდა, ეს არავინ არის ყოში მითხეს რომ კარცერში იყო, ქვემოთ ფუქსებში. შტირის ჩაყრდნელი კარები დააბრახმულებო ჩვენი თანამშრომლები უკვე იქით გებიანო. იტყვი რომ აი ესეა შტირი ჩაიტყო არ გაუძლო დეპრესიას. 28 წელს რო გიქონდა კაცი არ გაუძლო და ამ მოტივით მოიკლა თავი რა. დაიყვი რომ კაროჩე და შენაო მე რომ იმენა მაგრა იქნებიო. შენ დასო იმ ზუსტად იგივე რაც მენაძემ გამიკეთა ზუსტად ანალოგიური სურათი ემაჩვენა უხაძემ ამ ბავშვების სურათი ემაჩვენა ჩემი სურათი ემაჩვენა და ყოველ სისტემატურად 500 რას რო შენ დას მიუტანთო ეგეთი აცები რადგან უარი თქვი ჩამიყვანეს მე მორგში ორი ახალგაზრდა ბიჭი იწვას გადაფრაშულები იყვნენ აქეთ იქ და მიმაბეს რა სისტემის რაღაც რადიატორის რაღაც ის იმაზე ტრუბაზე რაღაც აუშიკებს სულ გამხდეს და იმენა ცემა მოკლა კაროჩი და მე შემოვიდა ვიღაც და პლასკებით ელი მომიჭირეს თითები და ჭხრები არ აუძილოთ პროსტო მოუჭირეს მე როთკანობაში აუძილოს უკვე ჭხრები ამძილო და ჭხრები არ აუნდეს მე რაღაც ასევე მოგონილი საბაბით გაიყვანეს ბესონ ავერიანი აბსოლუტურად აი ადამიანსაც ჩვენ მიჭერს საერთოდ სიჩუმეს ელემენტი რო იყო სიჩუმე იყო მთლიანად ჩვენ საკანში შემოვიდნენ ესევეს ნიგოშვილი თქვა რომ ესაო შენ ხმაურობდი გაიყვანენ ავერიანი და დავრჩით მე და ეს ლევან ოგანოზოვი მარტო მთელი 2 წლის განმავლობაში რაც წესი და რიგით არის კანონის უხეში დარღვევა იმიტომ რომ როცა ხდებოდა 4 კაციან საკანში 2 კაცის დატოვება არ შეიძლებოდა. ყველა ვარიანტში, აი, ყველა შემოყავდათ ხოლმე 2 ანის მით უმეტეს თუ ეს არ ხებოდა სპეცის ვთქვათ კონტინგენტს ახლა კიო, მაგრამ იქ იმ შემთხვევაში მათ უშოდან ერთ საკანიაში ან 2 საკანიაში და 4 საკანაზე საუბარი. ამიტომ ისიც გარკვეულწილად ეჭვს ბადებს, რომ რატო ვიყავით მე და დაუშვათ ეს პიროვნება, ლევან ოგარეზოვი 2 წლის განმავლობაში მარტო და ამაზე ადმინისტრაციის საგან არდა რეაგირება არ მოხდა. მივმართეთ ჩვენ 2 დეკემბერს მთავარ პროკურატურას, ასე თქვა, არგუმენტირებული განცხადებით, სადაც კონკრეტული ფაქტებია მოყვანილი მის მიმართ განხორციელებულ წამებასთან დაკავშირებით და კონკრეტული პირები არიან სავარაუდოდ ბატონი ზაზას მიერ ბრალდებული კონკრეტული დანაშაულის ჩადენაში და ეს ყველაფერი საჭიროებს ადეკვატურ და დროულ გამოძიებას. თუმცა სამწუხაროდ პროკურატურა დღემდე აჭიანურებს გამოძიების დაწყებას აზარიაშვილის წამების ფაქტებთან დაკავშირებით და ჩვენ ჯერ კიდევ ველოდებით პასუხს, რა გადაწყვეტილება მიიღო პროკურატურამ გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით. მე რომ 2 წლის მერე უწევდა ამიძახეს და მე ეტაპით გადამოყვანეს უკვე იმაში, სადის მე-17 დაწესებულებაში. აი ეს იყო ძირითადი ესე ვთქვათ მომენტი, რაც მოგვიანებით მე უკვე მე და ზაზა ჩვენ შევხვდით მე-17 დაწესებულებაში. ზაზამ მითხრა რომ ძალიან ვთქვათ ეს დეტალები ვთქვათ მითხრა მაგრამ დეტალებში არ მოუყოლია ეს მომენტი იმიტომ რომ მე აბსოლუტურად ვეთანხმები ზაზას იმ პერიოდში ყველა ანუ ფაქტიურად ყველა კედელსაც და ყველა ხესაც კი თავისი ყური ქონდა და იქ სავსე იყო ადმინისტრაციის ყოველ შემთხვევაში საკმაოდ იყო სავსე ადმინისტრაციის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული სპეცკონტინგენტი ანუ აგენტურა ანუ იქ ელემენტარულად აი მე კიდევ გეტყვით რომ მე რო გავდიოდი ხომ სასერნით ხომ 1-3-4 ყური ისე ამედევნებოდა ხომ როგორც არაფერი 2 კვირა საჭმელიც ქონდა სასმელიც ქონდა ისე იმ პერიოდში მაგრამ ვერ ჭამდა აი ლუკოს ვიღებდი ისინი მახსენდებოდა და გულის რევები ქონდა და ეხლა იქ სამი დანა მქონიყო არამე მქონიყო უეჭველი თავს მოვიკლამდეს მე უეჭველი თავს მოვიკლამ ჭუინა გადავარდა გადამიყვანეს მე რეალურები დაემართა დიაბეტი ინსულინ მომხმარებელი ეპილეფსია და მე როგორც მითხრა ერთმა იქაურმა ეკთანმა მითხრა ჩემი შინაური აღმოჩნეს ეკთანი და იმან მითხრა რომ შენ სხვისინებს გაიკეთესო ისაო და ავიკიდე ცეროზე იმ ნეფსის ინსულინის ბატონ ზაზას ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან ძიმე და მისი ყველა დაავადება ასე ვთქვათ გამოწვეულია ზუსტად ცემისა და წამებისაგან საჭირო ახსნების დაწესებულებაში და მას არც ადეკვატური მკურნალობა არ უტარდება და არც მის მიმართ განხორციელებულ წამებაზე არ არის ასე ვთქვათ პასუხი გაცემული პროკურატურის მხრიდან
ვთქვათ, ეს ერთი მომენტი და მეორე კი საინტერესო მომენტი იყო, რომ კვლავ იქ არსებობდა ასევე კიდე ეს იყო მაყურებლების ინსტიტუტი, იქ ქურდული პალაჟენი იყო ეს ვთქვათ, აი მე-17 სასწავლებლად შეგეცოდებოდა მოწარმოებლა და ნუ ეს ის იქიდან იმართებოდა და ნუ ასე ვთქვათ და ასევე ისმინებოდა ჩვენი საქმე. მე პირადად ჩემო მეგობრებმა ჯერჯერობით ძალიან ჩემს კონკის ქვემოთ მე-17 აღმოაჩინეთ მოსასმენი აპარატურა. პატარა ასვან რომელიც მიერთებული იყო იმას რა ქვია ჩემს იმას ვთქვათ ჩემის ქვემოთ ყოფი ადამიანის იმას საწოლში ხო და ამიტომ იმ პერიოდშიც ამის თქმა სიტყვით ყველაფერს იქნება კი ანუ ბატონმა ზაზამ ასევე თბილისის პროკურატურა სადაც გამოძიება წარმოებს ბატონ ვახტანგ მაისაიას წამების და არადამი მოპყრობის ფაქტებთან დაკავშირებით ასე ვთქვათ განცხადებით მიმართა თბილისის პროკურატურაც იქაც აღნიშნულია და ბატონი ზაზა არ მალავს ამ ფაქტს რომ იგეგმებოდა ბატონი ვახტანგ მაისაიას მკვლელობის ასე ვთქვათ ანუ შეკვეთას ჰქონდა ადგილი აპირებდნენ ბატონ ვახტანგ მაისაიას ლიკვიდაციას და ამაში ასე ვთქვათ აიძულებდნენ ბატონ ზაზას რომ მიიღო მონაწილეობა მის ლიკვიდაციაში, რაზეც იგი კატეგორიულ უარს აცხადებდა ყოველთვის და ამასთან დაკავშირებით მოგცა ინფორმაცია ბატონმა ზაზამ და შესაბამისად პროკურატურის ორგანოებსაც მისცა ინფორმაცია. წარასწორდები არიან თქო გავრცელებული მეთოდი იყო, მე ზოგადად ვთქვი და რაც საკუთარ გამოწოდე და რაც სხვების საგანმანათლებლო ეს იყო წავი მეთოდი იგივე თუნდაც ადამიანების ჩაყვანა მორგში და იქ გვამებთან და მიბმა ხელბურკლეს ერთი მეორე დახვრიტის იმიტაცია მოხჭობის იმიტაცია, აი გუანტანამოს ასე ვთქვათ, მეთოდი უწოდებული. ელექტროშოკით წამება, ადამიანის დაკიდება ფეხით თავებამდე და შესაბამისად თირკმლების ჩანგრევა მთლიანად და დატოვება იქ რამდენიმე საათის განმავლობაში. შემდგომში გამოიყენებოდა ესეთი წამების მეთოდი, როგორც სადავშ აბუჩათ აგდების მეთოდი, როგორც სადავშ ადამიანის მიბმა როგორც ბოდიში და ძაღლი არ შეინიკით და იქ ადამიანს აიძულებდნენ ეყეფათ, ასე ვთქვათ, ეს ფუქსებში უწოდებული. ეს სამი, ნუ მეოთხე რა ღამის ძილის არ მიცემა, ღამის დაკითხვები, ღამისეული, ძილის არ მიცემა, საკვების არ მიცემა. ასე ვთქვათ, საკუთარი თანამეინახების, პატიმრის, სხვა პატიმრების წამება ადამიანის მეორე პატიმრის თვალწინ, გაცილებით უმძიმესი ის რა ქვია. და რა ვიცი, ხა ეს ყველაფერი არის ეს ვთქვათ, მე ვიტყოდი ყვავილები პირობითად ვთქვათ, იმიტომ რომ განსაკუთრებით მძიმე და განსაკუთრებით ძალიან საშინელი რამ იგეგმებოდა რაც ეს მიხეილ სააკაშვილის რა ვიცი საერთაშორისო დონის დელიქტი დანაშაული ეს არის ციხეების საპატიმროებში ადამიანთა ორგანიზებული კლუბების დაგეგმა და განხორციელება ერთ-ერთ მორიგი ჩაყვანის დროს კარანტინში ჩამიყვანეს და ჩავედი და რა დამხდა სიბინძურე 32 ადამიანი იყო და თვეზე მეტი იქ იყვნენ ბინძური ხელები, ფჩხილები დიდი ჩაშოებული და ორი ცალის იყო ჯამი იყო რომელშიც ლობიოს დღე იყო შაბათობით ლობიო მოდიოდა ციხეში ლობიო მოიტანეს ესე და ეს 32 ჩაყეს ბინძო მეთქი ხალხს მეთქი ნადირები ხوار ახლა დროებში შევით კაროჭე ხალხი ავტეხი მე ერთ კაცმაც ამიგო მხარი და იშიმშილოთ მეთქი და რაზე იშიმშილო მისკები დაგვიმატო და სარკის საპონი მოგცენ ელემენტარული და წყალი გამოუშვა მოდა მაღაზია რო გაიგო ბატონ თამაზ მელაძე მაშინდელი ციხის ნაჩალიკმა კაბინეტში ამიყვანა და მითხრა ასე რომ ისო შემაშინა მცემა რა და მე დავით ჩაჩუა იყო ეგრეთ წოდებული კარანტინის ზედამხედველი ჩამიყვანა და იქ ჩაიყვანეს ჩამიყვანეს იქ და კარების ნომერი მეორე კარანტინის კარები გააღო ნომერი მეორე კიბების ქვეშ არის ეგ ისა კამერა და გააღო ის კამერა და ხედავდი 19 წლის ბიჭი იყო ცოცხი ქონდა გაკეთებული და ჩაჩუა მითხრა რომ კაროჩი დედას გიწირებო თუ შენცო ბიჭებს ახლა არ ეტყვის საჭმელი არ აიღებენო ამაზე ორ დღეს ჩავარდებიო ეგ იყო რა